Sagam Shudobis, Sadras Levana Bashidis or Mutstati, Elisha Srudebodam, Sakia Biromelit, Satasras, Otmutsta Tormet, Cel Saprazeti Somshi Dairupa, Cartolma Urebos, Trem de Axos, Tamisi Rolebe, Cartol Kinashi, Isev Actualuria, Peswebis, Sadat Maurebel Magaitsno, the Aramegobar, Romlitat Levana Bashidis, Maurebos, Gamo M. Shudoba, Tamar Dara Holiday Mogibat. Shall Levan Har? Levan Har? Film რეალობა იქცა. Როდესაც სცენარი დაიწერა, მაშინ გადაწყდა, რომ მთავარი გმირი ფილმის დასასრულს უნდა გარდაცვლილიყო. მთავარი გმირის შემსრულებელი არამეგობაროს დასრულებას მართლაც ვერ მოესწრო. ლევან აბაშიძე აფხაზეთის ომში დაიღუპა, თუმცა გადაღებები მთავარი გმირის გარეშე გაგრძელდა. Ლევანი ფილმში იღუპება, სცენარში ესე იყო, იღუპება და მერე ბრუნდება თავის პატარა 7 წლის თუმცა კუხიანიძე თამაშობს იქ როლს. Მეგობართან არამატერიალური ფორმით რა და ხედავს მხოლოდ ის. ერთ მხრივ რაღაც გამომშვიდობებაც იყო ესეთი პროფესიიდან გამომდინარე და მეორე მხრივ რაღაც დარჩა ეს. ამასაც აქვს რაღაც მნიშვნელობა ეს. ცხოვრებაში მთავარი პირადი ბედნიერება კი არ არის. გადასაღებ მოედანზე პირველი ნაბიჯები ძალიან პატარამ გადადგა. კინოთი შეპყრობილმა კი სამსახიობოზე ჩაბარება გადაწყვიტა. მიხეილ თუმანიშვილის სტუდენტი თეატრის სცენაზე თავად დიდმა მაესტრომ აიყვანა. თუმანიშვილის ჩვენი პატარა ქალაქი მისი პირველი და უკანასკნელი თეატრალური როლი აღმოჩნდა. გული ყოველთვის კინოსკენ მიუწევდა. ნებისმიერი ჟერარ ფილიპის ფილმი აი ეს high class რეჟისორ ტრიფოსი დაწყებული და ყველაზე ცუდი რეჟისორი დასრულებული არის შერალ ფილიპის კინო. აი შერალ ფილიპი რო იქნება გააქრო ფილმი ჩაქრება. ესეა ლევანი რა ლევანი რომ ჩემი კინოდან დაწყებული ნებისმიერ ფილმშიც არის იქნება რო გააქრო ეს ფილმი ჩაქრება. ქართული კინოს შერარ ფილიპი გამორჩეული გარეგნობა რაც ხვებს ასე იზიდავდა თავად ლევან აბაშიძისთვის უნიშნელო დეტალი იყო. Пилигрими იყო რა, ბოდიალა ტიპი იყო და პილიგრიმად დარჩა. ეს ნიშა დარჩა ეს. ცარია. ყველას თავის ნიშა აქვს, მაგრამ არიან განსაკუთრებული ადამიანები, ვისაც ვერან ვერასოდეს ვერ შეცვლის. Холод 18 ფილმში მოასწრო თამაში. გარდაცვალებამდე მისი მონაწილეობით სამ კინოსურათს ერთდროულად იღებდნენ. Ამბობდნენ, რომ ლევან აბაშიძე მწერლს ნამდვილად დაიპყრობდა.